პრემიერ-მინისტრი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დაბადების დღეს ულოცავს. უდიდესი სიყვარულით და პატივისცემით ულოცავ დაბადების დღეს მის უწმინდესობას, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. მთელი მისი მოღვაწეობა ერისა და სამშობლოს სამსახურისთვის არის მიძღვნილი. ის ჩვენთვის ყოველთვის იყო და არის თავმდაბლობის, სულგრძელობისა და მოთმინების, მიმტევებლობისა და მოყვასისადმი სიყვარულის მაგალითი. ვუსურვებ მას დიდხანს სიცოცხლესა და ჯანმრთელობას ჩვენი სამშობლოს საკეთილდღეოდ, ნათქვამია პრემიერის განცხადებაში.